ბავშვობაში ძალიან მიყვარდა კრემიანი პონჩიკები, მაგრამ არ ვიცოდი მაშინ, რომ ფუნჩულა ერქვა ქართულად. ხო და დღეს მინდა სამარხო, კრემით სავსე ფუნჩულა მოვამზადოთ ერთად. მომზადება ძალიან მარტივია და თან ძალიან გემრიელია. მოვიმარაგე პროდუქტები, ლა ფამილიას უნივერსალი ფქვილით მოვზილნე ცომი, გადავიტანოთ ჯამში ფქვილი, დავამატოთ შაქარი, ვანილი, საფუარი და ოთახის ტემპერატურის წყალი. ცომი უნდა მოვზილოთ დიდხანს იმისთვის, რომ გახდეს ელასტიური. სულ ბოლოს კი დავამატოთ ზეთი. უნდა დავაფაროთ ზემოდან პლასტიკი და დავასვენოთ, სანამ კარგად არ აფუდება. ამასობაში კი მოვამზადოთ კრემი. კრემს თუ მარხვაზე ხართ, რა თქმა უნდა, ვამზადებთ წყლით, ვამატებთ შაქარს, ფქვილს და ვანილს. ჩვენი მოხარშული კრემი უნდა გავაგრილოთ, ამასობაში ცომიც აფუდა, ამოვჭრათ მრგვალი ფორმები, გავაბრტყელოთ, ჩავდოთ შიგნით კრემი და ხინკალივით მოვუკრათ თავი. გადმოვაბრუნოთ, ცოტა გავაბრტყელოთ და გახურებულ ზეთში მოვათავსოთ. ორივე მხრიდან ოქროსფერი რომ გახდება, მზად არის. გადავიტანოთ ხელსახოთზე ზედმეტი ცხიმის შესაშრობად და ბოლოს მოვაყაროთ შაქრის ფანტელი. გემრიელად მიირთვით.